Ila pirlaze gzeldeba tu tachqeitsdan da sosogatsidatsdan ertad muambeb tslad mimoixila ditovlobisas ravitareba sakartveloshi chven ki gadavkhedot imas rogoria mdgomareoba regionisa tu dedakhalakis gzebze uamindobis shemtkhovashi tako asatiani gvetqis detalebs საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გუშინ მთელი დღე თოვდა. დღეიდან კი სინოპტიკოსების პროგნოზით ამინდი კიდევ უფრო გაუარესდება. მოსალოდნელი რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო თბილისში მობილიზებული საქალაქო სამსახურების შესაბამისი ტექნიკით შესაძლო დიდთოვლობისგან გამოწვეული პრობლემების თავიდან აცილების მიზნით 24 საათიან რეჟიმში მუშაობას უპირდებიან. Ორი დღის განმავლობაში იქნება თოლცვენა, ძალიან 24 საათი რეჟიმზე გადავა ჩვენი სამსახური, სპეცტექნიკა 25 მანქანის ოდენობით, ერთეულის ოდენობით და ქიმიური მარილი სულად მობილიზებული, ამიტომ პრობლემა ვერ შეგვექმნება. აქ არის როგორც თბილისის შემოერთებული ტერიტორიები, წმენეთი, გიგეთი, ბეთანია, კოჭები, ასევე რა თქმა უნდა ცენტრალური ქუჩები ქალაქის. მარილის საკმარის ოდენობაც არის, ეს არის დაახლოებით 4000 ტონა მარილი გვაქვს, ასე რომ ამ მხრივ პრობლემა არ გვაქვს არაფერი. ამინდი მკვეთრად გაუარესდა საქართველოს რეგიონებში. დიდთოვლობას უკვე ებრძვიან ქვეყნის რამდენიმე ნაწილში. იმ შემთხვევაში თუ მეტეოროლოგიური პირობები გართულდა, მაქსიმალურად გამკაცრდება საავტომობილო გზებზე კონტროლი. ყველა იმ მონაკვეთზე, სადაც პრობლემა შეიქმნება, სისტემატურად დაიღრება ტექნიკური მარილი და გაიწმინდება სავალი ნაწილი. გზებზე არსებული მდგომარეობის შესახებ მოსახლეობას ინფორმაცია ოპერატიულად მიეწოდება და პრობლემურ ადგილებში მოძრაობა იგრძელება. გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ დაწესებულია რეჟიმი ზვავსაშვება გუდაური კობის მონაკვეთზე, რის გამოც აღნიშნულ სეგმენტზე არის ავტოტრანსპორტის მოძრაობა შეფერხებული. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი 24 საათიან რეჟიმში ატარებს გაწმენდით სამუშაოებს. შედეგად ამ ეტაპისაც პრაქტიკულად ყველა მიმართულებით ავტოტრანსპორტის გადაადგილება შენარჩუნებულია. არის დაწესებული ცალკეული შეზღუდვები, ეს შეეხება მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის გადაადგილებას. ეს თბილისის შემოსავლელ გზაზე არის მოძრაობა დასაშვები აღნიშნული კატეგორიისათვის. მოცემული სატრანსპორტო ჯაჭვების გამოყენებით ხოლო ნაქერალას უღელტეხილზე შეზღუდულია. რაც შეეხება მლეთაგუდაურის და გომბორის საავტომობილო მონაკვეთებს, აღნიშნულ მონაკვეთზე ყველა სახის ავტოტრანსპორტი გარდა მაღალი გამოლობისა მოძრაობს მოცემული სატრანსპორტო ჯაჭვების გამოყენებით. დანარჩენი მიმართულებებით ყველგან შენარჩუნებული არის ავტოტრანსპორტის შეუფერხებელი გადაადგილება, მაგრამ ცალკეულ შემთხვევებში აუცილებელი ხდება მისაბმელი ავტოტრანსპორტის მოძრაობის შეზღუდვა, რადგანაც დანარჩენი ავტოტრანსპორტის იქნება მაქსიმალურად შენარჩუნებული უსაფრთხო გადაადგილება. რა თქმა უნდა, გაგრძელდება ეს სამუშაოები და ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ მაქსიმალურად შენარჩუნებული იქნას ავტოტრანსპორტის გადაადგილების უსაფრთხო პირობები. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მასშტაბით საავტომობილო გზები მაქსიმალური კონტროლის ქვეშაა და 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს მუშაობა, ზედმეტი პრობლემების თავიდან აცილების მიზნით სიფრთხილე გამოიჩინეთ და გაუმართავი მანქანებით და ზაფხულის საბურავებით გადაადგილებისგან თავი შეიკავეთ. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროსი რამაზ შითანავა. დილან შვიდობისა, დიდი მადლობა რომ მოხვედით. მაშინ როცა ძალიან ცივა და მაშინაც როცა ძალიან ცხელა, თქვენი სამსახური ყოველთვის ძალიან აქტუალურია. თქვენი სტუმრობა დღეს გავაერთიანეთ ერთ სათაურის ქვეშ. როგორი ამინდი იქნება ხვალ? ჩვენ დღეს ხვალ ვლავინ არჩუნებთ საქართველოს ქალ ტერიტორიაზე ნალექებს, ძირითადად თოვლის სახით. თვითონ ეს სინოპტიკური სიტუაცია გამოწვეულია ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთიდან შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების გავრცელებით, რამაც ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ესეთი ამინდი განაპირობა. მთიან მაღალმთიან რეგიონებში შეიქმნა საკმაოდ მძლავრი თოვლის საფარი. კერძოდ დავუშვათ ხულოში, შოვში დაახლოებით 1 მეტრის სიმაღლის თოვლის საფარია, გუდაურში 1.5 მეტრზე მეტია, ბაკურიანშიც ამჟამად ინტენსიურად თოვს და სადღაც 70 სანტიმეტრამდეა და ასე შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხვალიდან შედარებით ეს პროცესები შესუსტება, ხოლო ზეგიდან აღმოსავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე ძირითადად უნალექო ამინდი იქნება რამდენიმე დღის განმავლობაში, ხოლო დასავლეთ საქართველოში ზოგან შეიძლება შენარჩუნდეს თოვლის სახე. ანუ თოვლა შეწყდება. თოვლა ტემპერატურული რეჟიმის თვალსაზრისით უფრო აქცენტებს ამაზე გავაკეთებთ, რომ 27-დან 26-ში დაღამდება და გადადის 27-ში ველოდები ტემპერატურის დაცემის პიკს.
temperatura დასავლეთ საქართველოს ბარში შეიძლება -5 გრადუსამდე დაეცეს, აღმოსავლეთ საქართველოს ბარში -10-12 გრადუსამდე, ну, მაჯორის თბილისში ვფიქრობთ უფრო -8, -10 გრადუსის პარამეტრში. არ მახსოვს იანვრის დასაწყისში თუ დეკემბრის ბოლოს განსაკუთრებით მაღალი იყო ჰაერის ტემპერატურა, რაღაც გაზაფხულივით ამინდებოდა დაახლოებით 15-17 გრადუსი, გონი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, ну, ძირითადად ბარში. Рами аномалиас там конда, сакме ай вткват гасул цлепс, ро шевадарот эс температурული цвилеба, рагацис гансакутებული цвилебебия. И гарпеулцилат ашкарат шесамчневия, асе вткват шевиарагебели твалитас, ром сакмаод страфат хтеба температурული режимис цвилеба. Сакмаод магали температуридан гадавдеварт дабал температуразе, ам твалсазрисит შეიძლება янурис тве иqos киде аномалури, тумца тумца эс цалге мецнеребис мер гарпеул клева сачируებს. Сторед амит გამოირჩევენ, ყველაფერი ხდება რაც ამიტან არის დაკავშირებული კლიმატის გლობალური კლიმატის ცვლილების ფონზე და მისთვის დამახასიათებელია ეს ექსტრემალური მოვლენების გახშირება. ისე მომავალ ამინს რომ დაუბრუნდეთ, აი ტემპერატურა დაეცემა, როგორც ვთქვით, უკვე 29-დან მიდის ტემპერატურის მატება და შესაძლოა მერე უკვე თებერვლის პირველ რიცხვებში ტემპერატურა მაქსიმალურ მნიშვნელობამ კვლავ მიაღწიოს, ასე ვთქვათ, საკმაოდ საგრძნობ მნიშვნელობებს. ანუ ეს კლიმატური ცვლილებასთან გლობალური მასშტაბით არის რაიმე კავშირში, აი ასეთი ვარდნა და რასაკვირველია არის, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერი ამინდის პირობები მთლიანად მიმდინარეობს ამჟამად გლობალური კლიმატის ცვლილების ფონზე. თუ დავუშვათ, საუბარი არის რომ დღეს ასე ამბობენ მეცნიერები რომ 0.7-0.8 გრადუსით გაცვლა გლობალური ტემპერატურა, თითქოს ისეთი განსაკუთრებული არაფერი უნდა იყოს, მაგრამ თვითონ ცვლილება აშკარად ჩანს. განსაკუთრებით ის გამოიკვეთა ამა თუ იმ რეგიონისთვის უჩვეულო ან ნაკლებად გამეორებადი მოვლენების გახშირებით. აი იგივე მდგომარეობა გვაქვს საქართველოში, თქვენ იცით რომ ახლო წარსულში ჩატარდა ძალიან დიდი ღონისძიება პარიში კლიმატის ცვლილების კონვენციის მხარეთა შეხვედრა, სადაც განსაკუთრებული ყურადღება იქნა გამახვილებული ჩვენს მიმართულებაზე მსოფლიო მასშტაბით, მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის როლზე და ქვეყნების მასშტაბით ეროვნულ მეტეოროლოგიურ ჰიდრომეტეოროლოგიურ სამსახურებზე, მათ მნიშვნელობაზე, დაკვირვების გამართული სისტემების არსებობის ქვეყნებში და წინასწარი გაფრთხილების, ადრეული გაფრთხილების და გამართული სისტემების ჩამოყალიბების თვალსაზრისით, აი ამ კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარე რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს ზარალი, რაც შეიძლება გამოირიცხოს საერთოდ ადამიანთა მსხვერპლი ამა თუ იმ სტიქიური მოვლენის დროს. ამიტომ მე დავამატებდი იმას, რომ აი ჩვენს ქვეყანაში 90-იანი წლებიდან ძალზე ცუდ მდგომარეობაში იყო ეს სამსახური, ის ადრე იყო პირდაპირ საკავშირო დაქვემდებარების, საკმაოდ კარგად ფინანსირდებოდა საბჭოთა პერიოდში, რადგან გასამხედროებული იყო ნახევრად და საბჭოთა მთავრობა არ იშურებდა ფულს ამ ტიპის სამსახურებისთვის. შემდგომ უკვე მოხდა პარალიზება მთელი ამ მიმართულებების და მხოლოდ აი 2000 წლებიდან განსაკუთრებით სხვადასხვა დონორი ქვეყნების საერთაშორისო ორგანიზაციების განსაკუთრებით მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის მეშვეობით ნელ-ნელა დაიწყო ამ სისტემის რეაბილიტაცია და უნდა ითქვას, რომ ბოლო წლებში ნუ განსაკუთრებული ინტენსივობით მიმდინარეობს ჩვენი განვითარება. მე ჩვენ მადლობელი ვართ გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობის, რომლის დაქვემდებარებაში ამჟამად ჰიდრომეტეოროლოგიური სამსახური, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობის, რომლებიც ადრე თუ ბიუჯეტი საერთოდ არ აქცევდა ყურადღებას სამსახურს, უკვე ასე თუ ისე რაღაც გარკვეული დაფინანსება გვაქვს და გააქტიურებულია ძალზე დონორებთან მუშაობა და დონორების მხრიდან სერიოზული დახმარება მოდის. კარგია რომ სამსახურის შეიძლება მუშაობაზე დაიწყეთ საუბარი და რაღაც ისტორიული აქვს კურსიც მოვისმინეთ, თქვა რა როგორ იყო საბჭოთა დროს და როგორ არის ახლა. რაღაც ერთგვარი სტერეოტიპია რომ სინოპტიკოსებს მაინც და მაინც არ უნდა ენდო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არ მართდება მათი პროგნოზები. უცებ იყო რომ ხვალ იქნება საქეში წირვა და აღმოჩნდა რომ ჯოლები ჩახერდა. ეგეთ ამის შესახებ ეს პრობლემა არის არა მარტო საქართველოს სინოპტიკოსებისთვის, არამედ ხალხია ქართველი სინოპტიკოსები არის. ანუ საქმე იმაშია რომ ესე იგი 100 შემთხვევიდან 95 ჯერ ყველაფერი სწორად რომ იყოს და 5 რომ იყოს არასწორად, ის ამახსოვრდება ადამიანს, სუდი ნუ ერთი დამპალია ვაშლი აბუჭებს ყველაფერს სხვას. მაგრამ ეს ნამდვილად ასე არ არის.
მსოფლიოს ექსპერტების, დამოუკიდებელი სპეციალის ექსპერტების კვლევებია ჩატარებული ქვეყნებში, როგორია მათი ეფექტურობა აი ამ ჰიდრომეტეოროლოგიური სამსახურების, იგივე მსოფლიო ბანკის მეშვეობით არის ეს კვლევები ჩატარებული და დადგენილია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ სამსახურების შენახვა საკმაოდ ძვირი ჯდება, იმიტომ რომ ძვირადღირებული ტექნიკურ-ტექნოლოგიური საშუალებები ჭირდება, ეკონომიკური ეფექტურობა მინიმუმ 8-10 ფარგლებში, ესე იგი 8-10 ჯერ მეტს იგებს ქვეყანა ამ სამსახურების გამართულად და ფუნქციონირებით და რომ არაფერი თქვა ადამიანთა სხვერბზე ან ადამიანთა ჯანმრთელობის ასე თქვა გაუარესებაზე, ეს არის დადგენილი. თუნდაც იგივე ჩვენი პროგნოზია უკანასკნელ პერიოდში, რა ვიცი, რომ თქვენს ამჩნევთ ყველა გეუბნება, ყოველ შემთხვევაში გეუბნებიან, რომ მართლდება კარგად 2-3 დღიანი წინსრებით. Ну პრობლემა არის აი ნალექების წერტილოვან პროგნოზებში. აი მაგალითად ჩვენ თბილისში დღესაც თოვლი გვაქვს გამოცხადებული, მისი ალბათობა მაღალია, თუმცა გარკვეული ალბათობა თობა არსებობს, რომ აი ესე უთავლოდ გადაიაროს თბილისში. აი ტელეგრამში მაქვს სამი აპლიკაცია. ერთი ამბობს, რომ დღე ეხლა მოცემულ მომენტს 922 წუთი არის -1, მეორე აპლიკაცია ამბობს, რომ არის -2, მესამე ამბობს, რომ არის -5. და სხვათაშორის ამ მხოლოდ შენი აპლიკაცია ზარი შემოვიდა, როგორც მაწყობინებენ და ყველა ტელევიზია სხვადასხვა ტემპერატურას აცხადებს და რა უქნათ რომ ფაქტიურზე ამბობ. რა შეიძლება ფაქტიურ ამის ხა თბილისის რელიეფი მოგახსენებათ, როგორი არის ფუნიკულიორი და არის დაუშვათ ყველაზე დაბალი აღმაშენებლის გამზირი. აი ტემპერატურა იქნება სხვადასხვა ტემპერატურა სიმაღლის მიხედვით, როგორც წესი კლებულობს 1 კილომეტრზე დაახლოებით 6 გრადუსით. Ну აქედან გამომდინარე ჩვენი მეტეოროლოგიური სადგური არის ვაშლიჯურის ტერიტორიაზე, მინიმალური ტემპერატურა ამდილით გადაფიქსირებული არის -1 გრადუსი. სანდო ინფორმაციის მოპოვებას რაც ეხება, ანუ როგორ ვიპოვოთ ამინდის შესახებ სანდო ინფორმაცია? ამინდის შესახებ სანდო ინფორმაცია გააჩნია მხოლოდ ჩვენ სამსახურს. უამრავი საიტი არსებობს, სხვადასხვა წყაროებით სარგებლობენ, მათ არაინტერესებს გამარტება, არ გამარტება, სხვა მიზნით არის ეს, რომ იქნება სხვა რეკლამები დაიდოს ამინდი, ყველა საინტერესებს და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებლად მეტეოგოგჯი, ეს არის ეროვნული სამსახური, რომელიც არის შეიარაღებული იმ ტექნიკურ-ტექნოლოგიური საშუალებით, რომელიც არავის არ გააჩნია. ესე იგი ისტორია და ზოგი შედის ნორვეგიულ საიტზე, მე თვითონ ძალიან ახლოს მეგობრულ დონეზე ვიცნობ ნორვეგიის მეტეოსამსახურის ხელმძღვანელს და მას ვეუბნებით ხოლმე, ზოგიერთ სამხედროთ აი თქვენ დებთ თელ მსოფლიოზე, მათ შორის თბილისი კი არა, შეიძლება წალენჯი ხაც იყოს და ნებისმიერი ესე იგი დასახლებული პუნქტი საქართველოსის და დებთ ამ ციფრს, ის იცინის ხოლმე, ეს ავტომატურად აკეთებს ამას პროგრამული საშუალებები, მაგრამ ცდომილება მისი გაცილებით მეტია, იმიტომ რომ ქართველი სინოპტიკოსი გარდა იმისა, რომ მას აქვს რაღაცა გარკვეული სინოპტიკური პროდუქცია, რის საფუძველზეც აკეთებს პროგნოზს, ამავე დროს მას აქვს ინტუიცია, მას აქვს გამოცდილება და პროგნოზი გაკეთებული ადგილზე. საერთოდ ნებისმიერ ეროვნული სამსახური ყოველთვის უკეთეს პროგნოზს აკეთებს, უფრო დეტალურს, ვიდრე აი ესეთ ზოგადად საიტებზე გამოცხადებული. სხვათაშორის სანდოობაზე, როდესაც იყო კითხვა მაყურებლისგან, პირველი არხი ზუსტად მეტეოგოგჯის სარგებლობს, შესაბამისად სანდოა ის პროგნოზი, რომელსაც ყოველდღიურად გაცდით დილა პირველზე. ახლა კი რომ დაუბრუნდეთ ისევ პროგნოზს, თქვენ თქვით, რომ 27-28 იანვარი ყველაზე ცივი დღეებია საქართველოს ტერიტორიაზე და გამოყავით თბილისში, სადაც -8-10 გრადუსია საშუალოდ მოსალოდნელი ტემპერატურა. რომელი იქნება საქართველოს ყველაზე ცივი, უხეშადრო ვთქვათ, რეგიონი და რომელ ქალაქში იქნება ყველაზე მეტი ყინვა? Ну, фабист ква, вичит, ეს დამოკიდებულია რა სიმაღლეზეა. სიმაღლეზეა ტემპერატურა, როგორც გითხარი, რაც უფრო მაღალია, რაც უფრო მზიანია. ანუ სვანეთში იქნება. მაღალშიანია, მით უფრო გვარკვეული იქნება ბუნებრივია ტემპერატურა. დაახლოებით ასე უნდა იანგარიშოთ, რომ ყოველ 1 კილომეტრ სიმაღლეზე 6 გრადუსით დაბალია. ბატონო რამას, სხვა უწყებებთან თქვენი სამსახურის საქმიანობაზეც მინდა რომ გითხოთ, როდესაც ვქვათ ეს იკურად მაღალია დაბალი ტემპერატურა, ალბათ გიწევთ გააფრთხილოთ იგივე ჯანდაცვის სამინისტრო, განათლების სამინისტრო და ასე შემდეგ, რომ რაღაც სხვადასხვა დაწესებულებები ან დაიხუროს ან ასე შემდეგ შეცვლონ. ამ ხრივ საკმაოდ მოწესრიგებულია ეს თანამშრომლობა, ძალზე აქტიურად თანამშრომლობ ჩვენ პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების დეპარტამენტთან, აქტიურად თანამშრომლობ პრინციპში ყველა სამინისტროსთან, კრიზისების საბჭოსთან და ასე შემდეგ, ვაწყვით ყოველთვის ამ ინფორმაციას გარდა ჩვეულებრივი რადიო ტელევიზიით გამოცხადებული სხვადასხვა ინფორმაციული პროდუქციისა, სპეციალური მესიჯებით გაფრთხილებებს ვაწვით. აი თუნდაც ის, რომ ახლა მოსალოდნელი იყო თოვლი, ზოგან ძლიერი ქარბუქი, ზვავი და ასე შემდეგ, ეს გაფრთხილებები ორი დღით ადრე იყო უკვე გაცემული, ყველა გადაწყვეტილების მიმღებმა პირმა ასე თქვა ეს ინფორმაცია მიიღო და ის თავის აუცილებლად ეფექტს იძლევა. მე თვითონ ნახე ერთ-ერთ საიტზე, რომ იგივე წყლის კომპანიები, ჯორჯიან ვოთარენ პავერგის
კომპანია ეგ რუსნავის მცხეთის ნავია კომპანიები აფრთხილებენ თავიანთ მომხმარებელს რომ უნდა მოიხსნენ რომ დაუშვათ მოუშვან ცოტა ანტანე მიუხედავად იმისა ერთის მხრივ ზარალობს თვითონ მაგრამ მეორეს მხრივ რომ არ გაიყინოს რომ არ დააზიანოს ის სისტემები რაც დაყენდა ეგ წლის აღრიცხვის სისტემები და ასე შემდეგ აი ასეა ზუსტად მსოფლიო ბანკის მიერ დათვლის ეკონომიკური ეფექტურობა რასაც იძლევა ამ ტიპის გაფრთხილებების სწორად გამოყენება გასულწლებში ეს პრობლემა ნამდვილად იყო, იმიტომ რომ არც გავსი გაფრთხილებები იყო, ეს კოორდინაციაში შეიძლება იყოს, ნუ 90-იან წლებზე ვსაუბრობ. დიდი პრობლემები იყო, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ კოორდინაცია, როგორც თქვენ თქვით, არსებობს სხვადასხვა უწყებებს შორის და ორი დღით ადრე აწვით თქვენ მათ ინფორმაციას თბილისის გზებზე, ისევე როგორც რეგიონებში გადაადგილება მაინც თოვლის გამო ჭირს ხოლმე. აი ამ ყინვებთან დაკავშირებით მინდა გკითხო, თუ კი ყინვას თან დაერთო თოვლი, რამდენად გართულდება მდგომარეობა? Ну, რა თქმა უნდა, როცა თანდართულია ყინვა, უკვე თავსი ჩენს ლიპყინული, რომელიც ართულებს ამ გადაადგილებას, მაგრამ როგორც გითხარით, თუ დღეს ჩვენ თბილისში არ გამოვრიცხავთ რომ იყოს თოვლი, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული. ანუ გადავრჩები? არ უნდა იყოს, იქ მოიცრება ამის გაწმენდა და ფიქრობთ რომ იმ დაბალი ტემპერატურის პერიოდში თოვლის საფარი პრინციპში გზებზე არ იქნება თბილისის მასშტაბით. გასაგებია ასე რომ მიუხედავად იმისა რომ ყინავს, ასე თუ ისე მაინც დამაიმედებელი პროგნოზია, მთავარია რომ ძლიერი ქარი და თოვლი არ დაერთოს ყინვას, რომელიც საშუალოდ მინუს 10 გრადუსი იქნება 26 და 27 იანვარს საქართველოში. როგორც თქვენ თქვით, თებერვლიდან შედარებით დათბება. საერთოდ თებერვალზე გზელვადიანი პროგნოზების გამართლება და მთელს მსოფლიოში არ არის მაღალი, მაგრამ თებერვალი მაინც ჩვენ ფიქრობთ, რომ საშუალოდ იქნება ნორმაზე ცოტა თბილი დაახლოებით 1 გრადუსი, თუმცა ცალკეულ დღეებში აქ ვერ გამოვრიცხავთ ექსტრემალურად მაღალ ან ექსტრემალურად დაბალ ტემპერატურას. და ბოლოსკენ ერთი კითხვაც მინდა რომ დაგისვათ, თქვენ თქვით, რომ აი ქსებზე არსებული მდგომარეობის შესახებ მუდმივად ავფრთხილებთ სხვადასხვა უწყებებს. ყველაზე რთული ვითარება, ვთქვათ, უხთოვლიანი ზამთრის პირობებში სად იქნება ხოლმე? ყველაზე რთულად იქნება ეს უდაური კობის მონაკვეთი. იქ ძალიან ხშირად უკვე ამ ზამთრის განმავლობაში რამდენიმე ათეულჯერ არის გაცემული ეს გაფრთხილება და რამდენიმე ათეულჯერ არის მიღებ გატარებული ღონისძიება, ამის გაცმენდითი სამუშაოები იქნება თუ ჩაკეტვა, გახსნა გზების და ასე შემდეგ. ყველაზე დაძაბული უბანი მაინც ეს არის. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროსი რამაზ ჯითანავა. უღრმესი მადლობა რომ მოხვედით და გაგვიზიარეთ ინფორმაცია რომელიც მეტად აქტუალური და საინტერესოა სამთვის ამ ციფრებში და ვიდრე მომბეზე გადავალ ძალიან მოკლედ მინდა რომ გაჩვენოთ რამდენიმე წამიანი ვიდეოა თუ როგორ დაიწყო შეერთებულ შტატებში თოვლის შტორმი ძალიან მშვიდობიანად და როგორ გარდაიქმნა იმ რაღაცა კატასტროფა რომელმაც სხვადასხვა ბევრი პრობლემა შექმნა სულ რამდენიმე წამი რამდენიმე ადამიანი ემსხვერპლა კიდეც ეს თითქოს არაფერია ჩვეულებრივად თავს ქალაქში, მაგრამ როგორც კი ხარბუკი იწყება, მე რაღაც საშნელებები ხდება. ცოტა ირონიით უყურებდნენ საქართველოდან ნიუ-იორკში თოვლის გამო საჯარო დაწესებულებების და იგივე სკოლების დახურვას, თუმცა ფაქტია, რომ გამართლება ჰქონდა ამ ყველაფერს, ბლოკირებული იყო ფაქტობრივად როგორც ნიუ-იორკი, ასევე ვაშინგტონი. დიდი მადლობა სოსო საინტერესო ვიდეოსთვის. ახლა კი გადავერთოთ დღის ახალ ამბებზე. ლიზა ციკლაური გვერთვება მოამბეს სტუდიიდან. დილამშვიდობის, ალიზა. დილამშვიდობის, ალიზა. დილამშვიდობის.